დღეს საღამოს 10:00-ზე. ვიძინა ივანიშვილის პოლიტიკაში მობრუნების შემდეგ ანტიკორუფციულმა სამსახურმა დაიწყო ოცნების ჩინოვნიკების ქონების და შემოსავლების შესწავლა. ვიძინამ ის რომ გაიგოს რომ მაგათ ხალხის ფეხებზე ყიდიათ და ტენდერებში ხალხის ფულებსაც ეხავენ, სულ გაგიზდება ეკაც. ამიტომაც არც მე ვიტყვი და თქვენც უამოიღებთ. Он очень много гулавала на айзенам титпринаре. Лети лавана валавала, это узнал бидна и ему дархена гана. Эсэ ги ეგეც გამარჯვების ფორმულა გვაქვს. ხო. ხო იცი რა გვარიც მაქვს? დოლიძე. ჩვენ შევდივართ ათეულში. გვარიც მე მგონი ხუთეზე თუ მეექვსე. ხო და თითო დოლიძემ რო ხმა მომცეს. ძნელია არ ქონა ის მერიამ საბავშვო ატრაქციონები მოაწყო სოფელში, სადაც ყველაზე ახალგაზრდა მაცხოვრებელი 49 წლისაა. გაგიჟებული ყოფილა სიხარულით ის 49 წლის ბავშვი. სახში ვერაკავებენ, მშობლები სულ ამ სკვერში უნდა რომ ფულმოდო იყოს. აგერთე ჩამოთენ ახლა იაპონიდან უნდა ჩავერთო რა და ვერიტანენ ხმაურს. ჩავერთე და იქე მე ხო ესე ლაპარაკობ და იქიდან ინგაც ხო როგორ ლაპარაკობს ხო იცი? აიცია ტონუსი და ხალხი მოდის რა ამ ჩემი ტელეფონის უკან. და ბოლოს შემოვიდა პოლიცია, ორი კაცი. პარასკევს 22:00-ზე ვანოს შოუ, დღეს პირველზე.